ცხოვრებისთვის იყოს უფრო გასაგები. Тех, მოგესალმებით დიანა, სწორედ ასეა. აქ ლაპარაკი არ არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ კომპონენტზე, ამა თუ იმ პრეზიდენტის და ამ შემთხვევაში პრეზიდენტ მარგველაშვილისა, პოლიტიკურ მარგველაშვილისა, პრეზიდენტის პოლიტიკური გუნდი, რა თქმა უნდა, მასთან ერთად ტოვებს ამ თანამდებობას, მაგრამ საუბარი არის იმ ხალხზე, რომლებიც მართლაც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, ბევრი პრეზიდენტის პირობებში მუშაობდნენ ამ ადმინისტრაციაში. სხვათა შორის აქ არიან ადამიანები, რომლებიც პრეზიდენტ გამსახურდიას ადმინისტრაციაშიც მუშაობდნენ და ამ ხალხს აქვს საოცარი ინსტიტუციური მეხსიერება, თუ როგორ მუშაობდა ამ წლების განმავლობაში პრეზიდენტის ადმინისტრაცია და ძალიან ბევრი საჭირო კვალიფიციური ინფორმაცია. ინსტიტუციური მეხსიერება ძალიან მნიშვნელოვანი რამე არის და ჩვენ რახანია ვსაუბრობთ ამაზე, რომ პოლიტიკური ცვლილება, საარჩევნო გზით მომხდარი პოლიტიკური ცვლილება და ძველი ხელისუფლების წასვლა და ახალი ხელისუფლების მოსვლა არ უნდა ნიშნავდეს არც ერთ შემთხვევაში იმას, რომ მთელი ადმინისტრაციული, ასე ვთქვათ, სტრუქტურა იცვლებოდეს ადამიანური რესურსის თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, პოლიტიკური ხელმძღვანელობა იცვლება, მაგრამ რჩებიან ადამიანების საჯარო მოხელეები, რომლებიც წლების განმავლობაში და მათ ვალდებულებაში აქვთ, რომ ისინი პოლიტიკურად მიუკერძოებლები უნდა იყვნენ და თავიანთი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური შეხედულებებით კი არა, თავიანთი პროფესიონალიზმიდან და სამსახურებრივი მოვალეობიდან გამომდინარე უნდა ასრულებდნენ თავიანთ ფუნქციას და მოვალეობას და ის ნამდვილად ასე იყო, აი, კვალიფიციური ადამიანი მუშაობს, რომლებსაც შეგვიძლია საკადრო განძი, საკადრო საუნჯე უწოდოთ მართლაც და ამ ადამიანებისთვის ერთის მხრივ შეურაცხყოფაა, რომ უთხრა, რომ თქვენ ამ წლების განმავლობაში რაც გიკეთებიათ, რაც გიმუშავიათ საკუთარ თავზეც, მათ შორის, იმიტომ რომ ბევრი მათგანი კონკურსით, ბევრი მათგანი ატესტაციით და გამოცდებით არის მოსული და თქვენ იცით, რომ ევროკავშირთან ჩვენი ასე ვთქვათ, ვიზა ლიბერალიზაციის თემა იქნებოდა თუ ჩვენი ურთიერთობა ევროკავშირთან, ერთ-ერთ მთავარ მიმართულებად ითვლება სწორედ საჯარო მართველობის სფერო, სადაც უზარმაზარი ფულია დახარჯული ჩვენი დონორებისაგან და ასევე არის ერთ-ერთ წარმატებულ მიმართულებად შეფასებული და ჩვენ ამ რეფორმასაც დიდ დარტყმას ვაყენებთ, როდესაც ესეთ უაპელაციო გადაწყვეტილებას ვიღებთ და ლოგიკაში არ ჯდება არანაირად. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ დღემდე პრეზიდენტის ადმინისტრაცია, ისევე როგორც სხვა სახელისუფლებო სტრუქტურა, საჯარო მოხელეებით იყო დაკომპლექტებული, დღეის ამას იქეთ და ამით ვაკნინებთ თავად პრეზიდენტის ინსტიტუტსაც, რომ ეს, ანუ კვალიფიციური მოთხოვნები მათ წინაშე აღარ იქნება დაყენებული, ვინც ახალ ადმინისტრაციაში იქნება. მეორე, ერთი კითხვა მაქვს, ქავატოვ ფიქრია, დიახ, ასეთი კითხვა მაქვს მე. პრეზიდენტის ადმინისტრაციის, ესე ვთქვათ, შემადგენლობა ისედაც ცირდებოდა. ანუ რაზია ეხლა საუბარი, რომ მაგალითად 140-დან 60 რჩებოდა და ამ ცვლილებით 60-ვეს გაშვების საშუალება იქნება, ანუ ისედაც ვიღაცების გაშვება, სტაფის განახევრება დღის წესრიგში დგებოდა. იქნებ აქაც გვითხრათ რაზია საუ, ანუ ეს რას გულის, დიანა? აქ ამ წუთში საუბარი ეხება, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ კანონის მიღმართებიან ადამიანები 102 სახელმწიფო მოხელეს, რომლებიც დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არიან დასაქმებული და მე მინდა გითხრათ, რომ თუნდაც ხდებოდეს პატების შემცირება და ასეთი ბევრუწყებაში შეიძლება მოხდეს, ესეც კანონით არის დარეგულირებული, როგორ უნდა ხდებოდეს, რომ ან რეორგანიზაცია ცხადდება, ან ცხადდება სხვა ტიპის პროცესი, სადაც ამ ადამიანების უფლებები დაცულია, მათ შორის ფინანსური მხრივ, მათ შორის, ასე ვთქვათ, თავიანთი განვლილი გზის დაკეტვა კი არ ხდება, არამედ შესაძლოა მობილობის, ასე ვთქვათ, მეშვეობით სხვა უწყებებში აღმოჩნდნენ გადაყვანილნი, ან საკადრო რეზერვში აღმოჩნდნენ და როდესაც ვაკანსიები გაჩნდება, მათ გქონდეთ შესაძლებლობა. დღეს
აი ამ საკანონმდებლო გადაწყვეტილებით მთელ ამ საკანონმდებლო პროცესთა გარანტიებს სპობთ და უსპობთ შესაძლებლობას ამ ადამიანებს, რომ თავიანთი კარიერული გზა, როგორც საჯარო კვალიფიციური საჯარო მოხელეებისა, გააგრძელონ და ამ შესაძლებლობით იყვნენ უზრუნველყოფილნი. ამ კუთხით არის სწორედ დარღვევა, როდესაც არასამთავრობო სექტორი საუბრობს კონსტიტუციის დარღვევაზე, იმიტომ რომ ფუნდამენტურად ილახება ეს უფლება და ასეთი გადაწყვეტილებები საერთოდ საჯარო მოხელის იმიჯს ლახავს და ჩვენ თუ გვინდა ჩამოყალიბდეთ მართლაც დემოკრატიულ სტაბილურ სახელმწიფოდ, ეს საკადრო ინსტიტუციური სტაბილობა სწორედ ამაზე უნდა იდგეს, რომ არის კატეგორია რაოდენობა ადამიანებისა, რომლებიც ერთსა და იმავე სამსახურში განაგრძობენ მუშაობას, იმიტომ რომ შესაძლებელია რომ ეს ცვლილება არ შევიდეს ძალაში. ასეთი შთაბეჭდილება, მათ შორის უმრავლესობის ზოგიერთი წევრის განცხადებამ, შესაძლოა ეს განცდა დატოვა. ნახოთ ჩვენ ისინი გვეყოლებიან სტუმრად ასევე გადაცემაში და აუცილებლად ვკითხავთ ამის შესახებ. ამით მანამდე მაინტერესებს, ვინ გიწყდებათ ავტომატურად ამ კუთხით? იქ ავტომატურად უფლება მოსილება. მე გეტყვით, რომ ჩვენ მივესალმებით, თუ კი მართველ გუნდში დაჩქარებულად კი არ იქნება და პროცედურული, ასე ვთქვათ, სიჩქარით მიღებული ეს საკითხები, არამედ სერიოზული მსჯელობა გამოიმართება და ჩვენ სწორედ ის განცხადებები, რომლებიც თქვენ ახსენეთ და ბუნებრივია ჩვენც მოვისმინეთ, გვაძლევს იმეც იმისას, რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდებით ყველა ერთად ამ საკითხს. ამ წუთში ჩვენ არ ვიბრძვით ჩვენი უფლებებისათვის, ამჟამად პერსონალურად რამოდენიმე ადამიანზე ვამბობ, ჩვენ ვიბრძვით იმ ადამიანების უფლებებისათვის, რომლებიც ჩვენთანაც მსახურობდნენ, ჩვენზე ადრეც მსახურობდნენ და ჩვენ შემდგომაც იმსახურებენ და მათ მადლობას უნდა ვეუბნებოდეთ ყველანი, იმდენად კვალიფიციური და კეთილსინდისიერი თანამშრომლები არიან და არა ის, რომ ვექცეოდეთ აი ასე ერთი ხელის აღებით მათ ბედს ვაგდებდეთ არათუ სასწორზე, აი საერთოდ გაურკვევლობაში. რაც შეეხება ვინ ტოვებს პრეზიდენტთან ერთად, შესაძლოა ადმინისტრაციული, ასე ვქოთ, საჯარო მოხელეების რაღაც ნაწილმა თვითონ მიიღოს ან სხვა სამსახურში გადასვლის, ან შემცირების გზით მოხდეს, ან სხვა გზით ამ გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ ეს კანონის თანახმად პოლიტიკური გუნდი, ვისაც ჰქვია პრეზიდენტის მრჩევლები, მისი, ასე ვთქვათ, მის მიერ მოყვანილი ადამიანები, რა თქმა უნდა, პრეზიდენტთან ერთად მივდივართ აქედან. გასაგებია. მოკლედ უმრავლესობას აქვს განცდა, რომ საკუთარი გუნდი უნდა დააკომპლექტოს თავად ზურაბიშვილმა, მაგრამ ეს არ ნიშნავს ასეთი ტიპის ცვლილებების მიღებას, ასეთია პოზიცია არასამთავრობოების. იცით, ეს ერთი კიდევ საფრთხე არის, რომ თუ ჩვენ ასეთი პრეცედენტი დაუშვით, ეს იმას ნიშნავს, რომ ხვალ ყველა სხვა საჯარო დაწესებულებაში შეიძლება ვიღაცას გაუჩნდეს ასეთი მოთხოვნები, რომ არა ის საკადრო რეზერვი და რესურსი, რომელიც არსებობს, არამედ ვიღაც სხვისთვის მოუნდეს გამოთავისუფლება ადგილებისა, რაც სრულიად დაანგრევს აი ამ ინსტიტუციურ სტაბილურობას, რომელიც მეტნაკლებად რაღაცა დონეზე საქართველოში არის. გასაგებია. დიდი მადლობა ფიქრია ჩიხრაძეს, დავემშვიდობები. ამ წუთებში პარლამენტში სხდომა იმართება, რომელსაც ოპოზიცია ესწრება. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ეს პირველი სხდომაა ოპოზიციის.